ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი მუსიკას, იმიტომ რომ ეს ამ ხალხს ყველაზე ეს მუსიკა ენა, რომელიც ერთმანეთს გვაკავშირებს ამ ხალხთან და ძალიან ბევრ სხვა ადამიანებთან ერთად და ეს იქნება ძალიან კარგი, რომ მუსიკამ ითამაშოს როლი ამ ადამიანების დახმარებაში. ჩვენთვის არის არაჩვეულებრივი საღამო, ძალიან ემოციური. იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან ლამაზი მუსიკის კონცერტია, მეორეც მიზანი არის ძალიან ღირსეული. იმიტომ რომ ამ კონცერტიდან შემოსული თანხა მოხმარდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების, კერძოდ კი ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემის მქონე ადამიანების საზოგადოებაში ინკლუზიას, საზოგადოებაში დარჩენას, როგორც წესი განსხვავებული პრაქტიკა. სამწუხაროდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, უბრალოდ კი ფსიქიკური ჯანმრთელობის მქონე პირები ძალიან ხშირად ხდებიან ხოლმე სეგრეგაციის მსხვერპლი, ასე ვთქვათ. ძალიან ხშირად უწევთ მათ საზოგადოების დატოვება, საოჯახო გარემოს დატოვება და გადანაცვლება დიდ ინსტიტუციებში. ვისაუბროთ რაზე? დისტანციის შემცირებაზე, რომ ადამიანებმა არ იგრძნო თავი გარიყულად, ადამიანებმა, რომელთაც ფსიქიკური ჯანმრთელობის გარკვეული ხასიათის პრობლემა შესაძლოა ჰქონდეთ ან აქვთ, და ტრადიცია რა კი საუკუნოვანი, მით უფრო საბჭოური გამოცდილებით ჩვენს რეალობაში გულისხმობს იმას, რომ ადამიანი, რომელსაც ამგვარი პრობლემები შესაძლოა შეენიშნებოდეს, უნდა დამალო, გარიყო, მოიკვეთო და სხვა და სხვა. ამიტომ ესეთი რაღაცები ხელს უწყობს აი ამ დისტანციის, ამ კონტრასტის შემცირებას და პრინციპში ეს არის საგანმანათლებლო ფუნქციის მატარებელი, არა მხოლოდ ინტელექტუალური ხასიათის, არამედ სოციალურად საგანმანათლებლო. მე ვთქვი კიდეც, მეც მათ შორის და ყველა ჩვენგანი, ჩვენ ვსწავლობთ ქცევას, როგორ მოვიქცეთ, ხო? როგორ ვირეაგიროთ, რეაქცია როგორ მოვახდინოთ ასეთი ტიპის პრობლემებზე. და პრობლემა გულისხმობს სწორედ იმას, რომ ჩვენ სტიგმა რაღაცნაირად მოვაშოროთ ამ საკითხს, стереотипები მოვაშოროთ და უფრო თავისუფლად, უფრო ბუნებრივად ადამიანებს ხელი არ ვკრათ. მე ამიტომაც მოვიყვანე მაგალითად გალაქტიონის მაგალითი. გალაქტიონის საკითხი იყო, გალაქტიონი იყო მიტოვებული, იგნორირებული, მისი ეშინოდა და საბოლოოდ მან თვითონობით დაამთავრა ცხოვრება. ამიტომ ეს ძალიან კარგი ასეთი ინიციატივაა.